ამ დასკვნის გაკეთების საშუალებას გვაძლევს ტოპონიმია, ქართული წარწერები, ისტორიული ცნობები, აღწერები. რაც უფრო მივარდნილია სოფელი, მით უფრო მეტად არის იდენტობა იქ შემორჩენილი. ვიღაცისთვის ლაზობა და ქართველობა ერთმანეთს არ გამორიცხავს. შერიფ-ბექ ქიმშიაშვილისა და ილია ჭავჭავაძის ძმაკაცობა. ერთმა მითხრა აზგურიდან ვარო. თავიდან ვერ მივხვდი და მერე მივხვდი რომ აწყურს გულისხმობს. შემდეგი თემა არის ავბედითი მდგომარეობა ძეგლებისა. ბოლო ქრისტიანული თემების არსებობა დასრულდა მე-19 დასაწყისში. მე არ დამავიწყდება შენი მახლა ტრაგიზმით სავსე სახე. გამუსლიმებულმა ქართველებმა არ დაანებეს ამ ტაძრის დანგრევა. ჩვენ იმათ რა მოვთხოვოთ, აგერ ჩვენები როგორ იქცევენ. აპ, მეოთხარე, ეგ რა არის? და რა მომავალი აქვს აქაობას? და როგორც ჩანს, ჩვენი ეს ჯიგარი სუმბატი კვალს შლის ალბათ წინა მშენებლობისა. კულტურული დომინაცია ქართულია, იმიტომ რომ წარწერები ქართული არის, სარწმუნოება ქართულია. ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენები გაკეთდა იშხანში. მარხალში მეჩეთი რო იყო, უფრო მაგიტო ყავთ თურქებს დიდ პატივში აყვანილი. აღმოჩნდა უნიკალური შემთხვევა ბარხლის ტაძარი.